ერთ რამეს მივხვდი, რომ აი ესე შინაგანად, აი მარტო რო ვრჩები რა, აი საკუთარ თავთან, რომ აი რო გაუთიშო რა, ისე ეგოს ის რაზეც დავშენდით, რომ შენ რეჟისორი ხარ, შენ მუსიკოსი ხარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ნაღდათ, აი შინაგანად არავინ არა ვარ. აი რო დავრჩე რა, აი რაღაცნაირად ყველაზე ნაღდი სადაც ვარ, აი ბავშვობაში ვინც ვიყავი, რა კაი რაღაცა ის ვარ რა. ანუ არა მაქვს როგორ რაღაც, იცი რომ იქ ხო მერე მიეწეპა რა, რაღაც აი როლს რო ეწეპები რა, იქ უკვე რაღაცა მოცემულობა და რაღაცა ჩარჩო გაქვს, როგორც უნდა იმოქმედო რა. ზოგი ეგოისტობისკენ მიდის, აი მაგალითად რეჟისორი ვარ და იწყებს აქედან მდგომარეობის რა და აი სადღაც მართლა მე რო საკუთარ ოთახში რჩები, საკუთარ თავთან რო რჩები, კაროჩე არა, აი არა ხარ, მაგაზე ვერ ეყრდნობი, რომ რეჟისორი ხარ, ან მუსიკოსი ხარ, ანუ მაგის მიღმა რაღაცა რაც არის ყველაზე სუფთა, საიდანაც მოდივართ რა. აი სადღაც გონია რომ ის ბავშვი ვარ და მაგიტო ვეღარ ვეწეპები ვერც ერთ პროფესიას რა. ესენი კაროჩე აი ვაკეთებ იმას, ერთადერთი რასაც ხვდები, რომ რაც ბავშვობას მინარჩუნეს, აი როგორც ბავშვობაში წრეში ბურთს თამაშობდით და დაჭეროვანოს თამაშობდით, რაც მაგებს მინარჩუნებს, ის ვარ რა.